მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს არის შაბათი. წვიმს, ნუ ესე იგი არ გაჩერდა რა. არა და გუშინ, მგონი გუშინ იყო, თუ გუშინ წვიმ საერთოდ არ იყო გამოცხადებული წვიმო. უბრალოდ რუბლები იყო. მაგრამ ისე წვიმდა და დღესაც არ გაჩერებულა. არ ვიცი რა. აი რაღაცა კი მიყვარს ხო ამბობდი ხოლმე ვიდეოებში, როცა სახლში ხარ, ადამიანი კარგია წვიმა. ჩემი პატარა თოჯინა ელოდება, როდის ჩავაცმე. აი ერთი დღე რომ მექნება კვირაში დასვენება, როგორმე უნდა დავუთმოთ რომ, იმიტომ რომ სხვა დროს ვერ გავაკეთებ. არა, შეიძლება ალბათ ერთი საათი გამოვყო ამისთვის ცალკე. მე ვიდეოებსაც ხო უნდა დრო, ეხა როცა დავუშვათ 35-40 წუთიანი, 45 წუთიანი ვიდეოს ვიღებ, ამის რენდერი კი მართალია, ეხლა რენდერი ეხლა ისე ძალიან დიდ დროს არ იკავებს, მაგრამ 45 პლუს კიდე იქ 10-15 წუთი ან 20 წუთი უკვე დროა ხო, რაღაც 1 საათი, საათზე მეტი ჭირდება ვიდეოს და ნუ ერთ სიტყვით რაღაცა იქნება. ვცდილობ ხო, ხედავთ მეგობრებო, რომ YouTube-ზე ვიყო აქტიური და ასე ვთქვათ, არ მივატოვო რა, თუნდაც რაღაც დროით. ნახეთ, გარეთ უი, არ ჩანს. წავით. Ну, ара. შუქია ანთებული აი იმ ასე ვთქვათ ოპტიკაში. წარმოიდგინეთ, ისეთი ცუდი ამინდია შუქი რო არა ანთო. მეც აი იქ შუქი მაქანთებული, აქაც ავანთე ეს ღამის ნათურა, სოსოსთან რა თქმა უნდა შუქია, იმიტომ რომ სიბნელეში არ იჯდეს. მიესალმედე. გამარჯობათ. ხო. ჰა? აი გამარჯობა. ხელს რო აფარებ რა, მე რა მოხდა, ყველა მიცის რომ რაღაც თამაშ თამაშობ. ხო იცი, დღეს ლიმიტი გაქვს, ვანდა არ მოატყო გეხვეწები. კაი. ხო, ეს ვაჟბატონიც ასე ვთქვა წევს, აქ ძინავს. აი ესე. აი ესეთი ნახეთ. აი ეხლა ღრმად დავდგები ოთახში და ნახეთ როგორი მოიცადეთ ეს შუქი. აი ნამდვილი განათება ესეა. ანუ ბნელა რა, დღისით წარმოიდგინეთ, ჯერ 3 საათი არ არის. ნახევარია, 3-ზე უკვე უნდა ვიყო გამზადებული. მეგობრებო, ასე რომ ვცდილობ დროზე ჩავიწერო ვიდეო, ავტვირთო და ასე ვთქვათ, რამდენი ასე ვთქვათ. ვიდეოსაც დავარქმევ, ასე ვთქვათ. ხო, ეხლა ვაკეთებ, ანუ უკვე ფაქტიურად გავაკეთე სადილი, მაგრამ სოსოს არ უყვარს ამოლესილი ლობიო, ამიტომ ხახვთან ერთად გავაკეთე. ხახვი უმად დავჭერი და დავაყარე ზეთი პილპილი. აქ ეხლა ბრინჯი მოიხარშება, ამას გადავწურავ და დავამატებ ამ ლობიოს და იქნება ძალიან გემრიელი. ეხლა თან უნდა ჩავიდე მე. ჩავიდე მაღაზიაში პურია მუსატანი. რა დედა? ჰა? აა ის ბრინჯს ხარშავ, უნდა დავუმატო იმას, რა ქვია, ლობიოს. ცოტა გაბევრდება კიდევაც. ლაბევრებს საჭმელს. აი ესე. ხო და ესე მეგობრებო, ცოტა ყავა დამჩა, ვამთავრებ ამ ყავასაც და ეხლა ჩავირბენ პურს ამოვიდან. ვალი მაქვს უკვე მაღაზიაში, იმედია არ დამახრჩობს, იმიტომ რომ ასე თუ ისე მაინც კაი გადამხდელს რიგებში თუ სიაში შევდივარ. ხო და ალბათ დენის გადასახადთან დაკავშირებით უფრო სამსახურში ვფიქრობ, რომ ხო ძალიან უხერხულია ეხლა ახალგაზრდა სამსახურში რომ ესეთი რაღაცა, მაგრამ აბა სხვაცა არა მაქვს ეხლა, ვინ მას ესხებს. ხო, დენი და ინტერნეტი, ანუ 140 და 40 ლარი ინტერნეტი, ფაქტიურად 180 ლარი, ნუ რაღა უბრალო 200 ლარი. 200 ლარი ხელფასამდე. და YouTube-ის ხელფასი კრედიტში წავა. Всё.
და ხელფასზე უნდა გავაკეთო მეგობრებო მარაგი თავისთავად ახლა ძირითად ნაწილს გავაკეთებ იმაში თვითონ ჩვენ მაღაზიაში რაც აქციებშია რა ძნელია იცით მეგობრებო ამდენი კაი რაღაცები იყიდება ასე იაფად და რო არ შეგიძლია ეს ყველაფერი იყიდო და თუნდაც მარაგი გააკეთო ხო რაღაცა ერთ კვირიანი ან ორ კვირიანი ძნელია ეხლა ცოტა ხნის უკან ის მეთქისოსოს რაღაცას წავუღებ თქო და იყო ხალვა ორლარად ესეთი პაჩკებია წითელ პაჩკაში არის მეგობრებო ძალიან გემრიელი ხალვა და იყო ასევე ლარი და 80-ად იყო ჩიფსები და ესეც წამოვა. Ну, ახლა რაც ცოტა ღირსა, მაგრამ კარგია ერთ დააწყო ესე შაქარი, თქვათ ლობიო, ბრინჯი, მაკარონი, რაღაც ესეთები, ზეთი უკვე ცოტა გადამჭა. დღეს ალბათ ზეთს ავიღებ. იმედია კარფაშია, იმიტომ რომ აღარ მახსოვს. ეხლა ეს ფასებიც მე რო დავიმახსოვრო, ყველა ფასები მეგობრებო ჭკვიდან გადავდგები. და რა ესეთი ცოტა უტაქტო ზოგიერთი ისეთი უტაქტოა, კი ვერ ხვდებიან რო მუშაობის დროს ჩაგეკვეხებიან ხალხი დგას გელოდებად. ისეთ შეკითხვებს გისვამენ, თითქოს აი კი, უნდა გასცე პასუხი, მაგრამ ის მომხმარებლები ხო ზარალდებიან, ანუ უფრო მეტი დრო უწევთ ლოდინ, იმიტომ რომ პასუხს სანამ გასცენი მერც, ხო? ის 3-4 იცის და ძალიან ესეთი უტაქტო, ზოგიერთი მომხმარებელი არიციან ვის კითხონ. უნდა კითხო ალბათ ისეთ ადამიანს, რომელსაც ხედავ, რომ ანუ დაკავებული მაინც არ არის. ისე მეც მაქვს ხოლმე ესეთი მომენტი. არა ერთხელ რაღაცა უნებლიეთ რა, სტრაფად მინდოდა რაღაცა პასუხის მიღება და მეც მახასიათებს, მაგრამ ეს ხშირად არ არის, როგორც ზოგიერთი აკეთებს. დავიმართლე. ახლა ის მოიხარშება. უცბად გადავიცმევ თმები, მაგრამ მარტო ისეც ეს იგებელი მაკიაჟს ახლა დიდად არაფერს არ გავიკეთებ, ახლა ცოტათი ოდნავ ფანქარი წავისვე, აი შინთვის მევ ხოლმე ესე თავს ვაძევ და შინ და ზემოთ და ესა ცოტა აი კორექტორს ვიყენებ, აი ამ ადგილებში, ამ ადგილებში გახსოვთ ალბათ კარგი ხნის წინ რომ გაჩვენეთ ჩემი ყოველდღიური მეიკაპი და ნუ ასე ვთქვათ ტონი რა ერთი ტონი რო იყოს სახეზე, არც პომადა არც არაფერი, პომადას ალბათ არ ვიცი, დიდათ არ მიყვარს პომადები, იმიტომ რომ ცუდად დაამახსოვრდა ბავშვობიდან და თანმით უმეტეს კვასკვასა პომადები, ნუ აი ვარდისფერი ან ესეთი ოდნავ ბლესკით კიდე ხო, აი რაღაცნაირად მომწონს უფრო ბუნებრივ ფერებში როცა და კბილებს რომ გავიკეთებ მერე აი ესეთ ვარდისფერ ეს რაღაცა ერთად ჭემონდე და რამდენი დრონებია იმას ბოლო სერიებია უკვე სტალი და მალდების და ხო და ესე მეგობრებო ბუნებრივ ფერებში რაღაცა იქნება მეყვარდა ყოველთვის ვარდისფერი პირდამოდრავი ესე რქვა იმას ადრე რა კაი ხარისხის პომადები იყო მახსოვს დაბადების დღეზეც მაჩუქა მეზობელმა და რაღაცა განსაკუთრებული სუნიც ჰქონდა არომატი რაღაცა სხვანაირი იყო ეხლა აღარ არის ახლა არის რაღაცა ჩემი ასე ძალიან აი დაჟე ფასიც რო აწერია ხო ისეთი რა ვითომ ზოლ დაჟე ისიც ისეთი არ არის რატომღაც არ ვიცი რატომღაც კარგად დამამახსოვრდა ის ადრინდელი აი ესე მეგობრებო ეხლა რამდენი წუთია გესაუბრებით ან ეს ყოველის გადავიყვანე ესე და გავიგებ კარგით ეხლა ეს ცოტათი მოკლე ვიდეო გამომივა უცბად ჩავიცმე ეხლა ბრინჯიც უკვე მოიხარშა მე მგონი გადაწურვაც არ უნდა შეაშრა უკვე ეს ის სითხე და ამაში ჩავუშვებ მე მგონი ცოტა მარილის დამატება დამჭირდება
აქ ამოვიღე ეს სამ გრეჩხა მეთქი ვანდას უხარი მოხარშე მეთქი და სადეც ახლა ეძინებოდა და რას მოხარშავდა ამიტომ მე ვაკეთებ ახლა სადილს და ვუტოვებ არაფერი პრობლემა არ არის ნაგავი არ დამჩეს უნდა გავიტანო წასვლის დროს ხოლმე დამჭირდება თუ არა მე მგონი არა ახლოს არის და კაპიშონს გადმოიხურებ და ისე მივალ სამსახურში. კარგით, მეგობრებო, დროებით დაგემშვიდობებით. თუ დღეს ძალიან ესე ანუ უკვე ღამერო იქნება და ძალიან ესეთი მოთენთილი არ ვიქნები და მოთენთილი საღამოში სადაც არის ადამიანი, ხო და ახლა კიდე სამსახურიდან მოსული, ხო, ხვდებით და ნუ თუ ერთ სიტყვით თუ შევძელი გადავიღებ. მაპატიეთ. ცოცო. დროებით ვთქარი? დროებით. მე და შენ კაი საინტერესო ვიდეო გადავიღოთ. მაქვს იდეები. კიდე ვიღაცისთვის პასუხები მინდოდა გამეცა და ეხლა ესე უცბად ვერ გავიხსენებ. უნდა ავიღოს ოსოს მობილური, ჩავიხედო და ამდენ დრო არ მაქვს მინდა რომ გასვლის წინ არ ვიყო ესეთი რა, ანუ ძალიან ეს აფორიაქებული და ამიტომ ესე. კარგით, მეგობრებო. დროებით დაგემშვიდობებით. ან საღამომდე, ან ხვალამდე.